Android-ი არის საუკეთესო ოპერაციული სისტემა ტექნომანებისთვის, რადგან მას აქვს უსაზღვრო შესაძლებლობები და შეიძლება გამოყენებული იქნას ნებისმიერი დანიშნულებით. თუმცა Android-ი არის პროგრამულად შეზღუდული, მაგრამ თუ ჩვენ ამ შეზღუდვას მოხსნით, Android-ზე შესაძლებელია დაყენდეს სრულფასოვანი Linux-ი ან Windows-ი. მე პირადად ჩემს Android-ზე მიყენია Linux-ის ტერმინალი, რომლის დახმარებითაც შემიძლია დავჰაკო ფაქტიურად ყველაფერი, რასაც დავჰაკავდი Linux-ით, რომელიც დაყენებული მექნებოდა ლეპტოპზე. Android-ის დახმარებით ასევე შესაძლებელია ოპერაციული სისტემა, როგორიც არის Windows-ი, Linux-ი ან Hackintosh-ი, დავაყენოთ უშუალოდ ჩვენ კომპიუტერზე და ესეთ შემთხვევაში ჩვენ არ გვჭირდება ფლეშკა ან დისკი, მათ როლს შეასრულებს უშუალოდ Android-ი. არაფერს ვამბობ ისეთ წვრილმანებზე, როგორიც არის Android-ის overclocking-ი, იგივე სიმძლავრის გაზრდა, სტერეო რეჟიმის ჩართვა მოწყობილობებზე, რომლებსაც იდეაში აქვს მხოლოდ ერთი დინამიკი, კამერის და ხმის ხარისხის გაუმჯობესება და რეკლამის დაბლოკვა მთელ სისტემაში. მე მაქვს სურვილი მოგიყვედა გაჩვენო თუ როგორ მიიღწევა ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ვიდეო არ არის უშუალოდ ინსტრუქცია, ეს ვიდეო არის თეორიული შესავალი, რომელიც აუცილებლად დაგჭირდება მაშინ, როცა გადავალთ უშუალო ინსტრუქციებზე. ასე რომ, თუ ხარ ტექნომანი და გინდა მაქსიმუმი მიიღო შენი Android-ისგან, ეს ვიდეო არის სწორედ ჩვენთვის. თუ არა, მაშინ ეს ვიდეო და ინფორმაცია, რომელიც მასშია, იქნება შენთვის ის ინფორმაცია, რომელსაც პრაქტიკაში ვერასოდეს გამოიყენებ. ასე რომ, იუზერებმა შეგიძლიათ გამორთოთ, ტექნომანებმა კი დავიწყოთ. ვიცით, რომ Android-ზე, როგორც ნებისმიერ სხვა სისტემაში, არ გვაქვს შესაძლებლობა სრულად გამოვიყენოთ ის მეხსიერება, რომელიც მოწყობილობას ფიზიკურად აქვს. 16 GB გვექნება 32, 64, 128 თუ მეტი, ჩვენთვის ხელმისაწვდომია ამ მეხსიერების დაახლოებით 80%. რაც შეეხება დანარჩენს, ვიცით, რომ ამ ადგილს იდეაში იკავებს სისტემა, მაგრამ მარტო სისტემა არა და თავისი დანიშნულებით სისტემა არის შედარებით უმნიშვნელო მათ შორის, რაც ამ ადგილს იკავებს. Android-ის მეხსიერება დაყოფილია ნაწილებად და ამ ნაწილებს უწოდებთ partition-ებს. მაგალითისთვის, ავიღოთ Windows-ი, კომპიუტერი, რომელსაც აქვს 500 GB მეხსიერება. ეს 500 GB შეიძლება დავყოთ ნაწილებად და გვექნება რამდენიმე დისკი C, D, E და ასე შემდეგ. სწორედ ესეთი დისკებია partition-ებიც, იმ განსხვავებით, რომ კონკრეტულ partition-ში ჩაწერილია კონკრეტული პროგრამა, რომელსაც აქვს კონკრეტული ფუნქციები და კონკრეტული მოვალეობები. ესეთი partition-ია, რა თქმა უნდა, სისტემაც, თუმცა სისტემის გარდა გვაქვს ესეთი partition-ები, როგორებიც არის bootloader-ი, boot-ი, სისტემა, data, user-ი, recovery და fastboot-ი. მე მათ ჩამოთვლი თითო-თითო და ვისაუბრებ მათ ფუნქციაბმოვალეობებზე, პარალელურად კი შევქნათ სქემა, სადაც ნაჩვენები იქნება ამ partition-ების იერარქია. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი partition-ი არის bootloader-ი. Bootloader-ი ტვირთავს ნებისმიერ სხვა partition-ს, ანუ როცა ჩვენ ვაჭერ ჩამთვლელ ხილაკს, აქტიურდება bootloader-ი პირველ რიგში, შემდეგ bootloader-ი ტვირთავს უკვე boot-ს. რაც შეეხება boot-ს, boot-ში არის თავმოყრილი Android-ის driver-ები. Driver-ი არის პროგრამა, რომელიც მოწყობილობის ფიზიკურ ნაწილს აგებინებს, რომ ის არსებობს და ადლოს ინსტრუქციებს თუ რა და როგორ გააკეთოს. მაგალითად, თუ წავშლით ჩვენ კამერის drivers, კამერა არანაირად არ იმუშავებს, იქნება ჯართი და Android-ის სისტემა მას ვერ აღიქვამს როგორც რაიმე მოწყობილობას. თუ ჩვენ როგორღაც მოახერხებთ და წავშლით bootloader-ს, ბუნებრივია, აღარ ჩაიტვირთება boot-ი, აღარ ჩაიტვირთება არც ერთი partition-ი, არ გვექნება არაფრის driver-ი და ჩვენი Android-ი გახდება უბრალოდ ჯართი, რომელსაც ვერაფერში ვერ გამოვიყენებთ. სხვათა შორის, bootloader-ი არის ერთადერთი partition-ი, რომელსაც უზარმაზარი ალბათობით ვერ აღვადგენთ კომპიუტერით და USB-ით. გამომდინარე იქედან, რომ არ გვაქვს USB-ს driver-ი და არ გვაქვს შესაძლებლობა USB-ს დახმარებით ჩვენი ტელეფონის მეხსიერებაში ჩავწეროთ საჭირო ფაილები მის აღსადგენად. ამიტომ bootloader-ის აღსადგენად საჭიროა სპეციალური მოწყობილობა, რომელიც უშუალოდ უერთდება ჩვენი ტელეფონის მეხსიერებას და სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფა. ყველაფერი ეს არის ძალიან შრომატევადი საქმე, არ ვიცი საერთოდ თუ შეიძლება ნახოთ ადამიანის თბილისში, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებს, მაგრამ თუ ესეთ ადამიანს მაინც იპოვით, სავარაუდოდ 200-დან 300 ლარამდე იქნება bootloader-ის აღდგენის საფასური. Boot-ი კი ტვირთავს უკვე სისტემას და სისტემასთან ერთად იტვირთება ორი partition-ი. პირველი მათგანი არის user partition-ი, რომელიც ასრულებს ჩვენი Android-ის სისტემაში მეხსიერების ბარათის, SD ბარათის, იგივე ფლეშკის როლს და მისი ერთადერთი დანიშნულება შეინახოს ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენთვის არის საინტერესო, საჭირო, პერსონალური ფაილები, როგორიც არის ფოტო, ვიდეო, მუსიკა, საოფისე დოკუმენტები ან არქივები. არაფერი მნიშვნელოვანი ამაში არ ინახება, თუმცა გვაქვს partition-ი, როგორიც არის data. Data partition-ში ინახება ჩვენს მიერ გადმოწერილი თამაშები და პროგრამები, მათი მონაცემები და ყველა ის ცვლილება, რომელიც განახორციელეთ სისტემაში. მაგალითად, დავაყენეთ ფონად რაღაც ფოტო, გამოცვალეთ შემომავალის ზარის ხმა, ჩვენს სისტემაში შემოსული მესიჯები და ზარები და ყველა ის აკაუნტი, რომელიც გვაქვს შეყვანილი.
თვალსაჩინოებისთვის გეტყვით ესეთ მაგალითს, რომ ავიღოთ ორი smartphone-ი, ერთი და იგივე მოდელები და პირველ მოდელში გავაკეთოთ data partition-ის backup-ი, ანუ ავიღოთ ეს data partition-ი პირველი smartphone-დან და გადავიტანოთ მეორეში. მეორე smartphone-ი იქნება აბსოლუტურად იდენტური პირველი smartphone-ისა, იმ განსხვავებით, რომ არ იქნება გადაყოლილი, რა თქმა უნდა, user partition-ი, ანუ ფოტოები, ვიდეოები და პერსონალური ფაილები, მაგრამ თუ პირველ smartphone-ზე ქონდა შეყვანილი მაგალითად Facebook-ში პაროლი, არა აქვს მნიშვნელობა ორდონიანი თუ სამდონიანი ავტორიზაცია გაქვთ Facebook-ზე, მეორე ტელეფონშიც ამ data partition-ის აღგენის შემდეგ Facebook-ი იქნება პაროლ შეყვანილი, ანუ და იგივე ეხება თამაშებსაც, პარამეტრებსაც, ანუ აბსოლუტურად ყველაფერი გადადის და ყველაფერი ეს ინახება data partition-ში. სისტემის დარესეთების შემდეგ იშლება როგორც user, ასევე data partition-ი და რჩება მხოლოდ ის, რაც იყო system partition-ში. თუ ჩვენ მაგალითად ავიღებთ, გვაქვს შესაბამისი უფლებები და რაიმე პროგრამასთან თამაშს გადავიტანთ system partition-ში, რესეთი ამათ არ წაშლის და არც uninstall-ი გაუკეთდება, იმიტომ რომ სისტემური პროგრამების და თამაშების წაშლის შესაძლებლობა არ გვაქვს. იგივე ხდება პირიქითაც. თუ ავდგებით და სისტემიდან წავშლით რაიმე პროგრამას ან ფონს, რომელიც ტელეფონად მოყვა, ან შემოვალი მელოდიის ზარს, ეს ფაილები მომენტალურად და სამუდამოდ წაიშლება და არანაირი რესეთი ამ ფაილებს ბუნებრივია არ აღადგენს. გამოდის, რომ Android-ის ჩამთვლელ ღრულაკზე დაჭერის შემდეგ ჩვენ ვრთავთ bootloader-ს, რომელიც ტვირთავს boots, boot-ი კი ტვირთავს სისტემას და სისტემასთან ერთად იტვირთება user და data partition-ებიც. თუმცა თუ ჩამთვლელი ღრულაკის დაჭერის შემდეგ ჩვენ დავაჭერთ რაღაც ღრულაკების კომბინაციას, რომელიც სხვადასხვა ბრენდის smartphone-ზე არის სხვადასხვა, ჩვენ შეგვიძლია ჩავტვირთოთ fastboot-ი ან recovery. რაც შეეხება recovery-ს, მისი დანიშნულებაა სისტემის განახლება და სისტემის დარესეთება. ფაქტიურად სხვა არაფერი ღირებული ფუნქციონალი იმ recovery-ს, რომელიც ჩვენს Android-ს default-ად მოყვება, არ აქვს. თუმცა არსებობს ესეთი partition-ი, როგორიც არის fastboot-ი და მისი დანიშნულებაა სწორედ რომ შეცვალოს არსებული partition-ები ალტერნატიულებით და სრულის შემთხვევაში წაშალოს ისინი. fastboot-ის ყველაზე პოპულარული და აქტუალური გამოყენება არის სტანდარტული recovery-ის ალტერნატიული ჩანაცვლება. ალტერნატიული recovery-ის სტანდარტულისგან განსხვავებით გვაძლევს ძალიან ბევრ და საინტერესო შესაძლებლობას. პირველი მათგანი არის სტანდარტული სისტემის ალტერნატიული ჩანაცვლება. ანუ Android-ის დისტრიბუტივები არის ძალიან ბევრი, მრავალფეროვანი და შეიძლება მათი სახით ჩავანაცვლოთ ის სისტემა, რომელიც უშუალოდ ჩვენს Android-ზე გვაქვს. ეს ალტერნატიული Android-ის ვერსია შეიძლება იყოს ბევრად უფრო ახალი და მაღალი ვერსიის და შეიძლება კონდეს ბევრად უფრო კარგი ფუნქციონალი, იყოს ბევრად სტაბილური და ბევრად სწრაფე. ალტერნატიული recovery-ის დახმარებით ასევე შესაძლებელია გავაკეთოთ ისეთი partition-ების backup-ი, როგორიც არის boot-ი, სისტემა და data partition-ი. და ამ ინფორმაციის გადატანა ბუნებრივია შეგვიძლია სხვა მოწყობილობაზე და შეგვიძლია იმ მოწყობილობებზე აღვადგინოთ, თუმცა ეს აქტუალური ასევე იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა მოსინჯოს ალტერნატიული Android-ები და აყენოს, ესე ვთქვათ, მიფლეშოს თავის მოწყობილობაზე, მაგრამ თუ არ მოეწონება ისინი და გადაწყვეტს, რომ არ უნდა მათი გამოყენება და დაბრუნდეს საკუთარ Android-ზე, რომ არ დააკარგოს საკუთარი setting-ები, რომელიც ჰქონდა საკუთარ მოწყობილობაში, საკუთარი account-ები და ანუ ესე ვთქვათ, დაიბრუნოს საკუთარი მოწყობილობა ისეთ მდგომარეობაში, როგორშიც იყო, სანამ ამ არსებულ სისტემას წაშლიდა და დააყენებდა სხვას. ალტერნატიულ recovery-ს ასევე შეუძლია დაგვირუთოს ჩვენი სისტემა და იმაზე თუ რა არის რუთი, არხზე არის ვიდეო, ვისაც გაინტერესებთ, ყველას გირჩევთ რომ აუცილებლად ნახოთ და გაიცნოთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა შესაძლებლობებს გვაძლევს ეს რუთუფლებები. უნდა აღნიშნო აუცილებლად ის მომენტი, რომ Android მოწყობილობებზე მათი შეძენის მომენტში bootloader-ი არის დაბლოკილი და ისინი ჩვენ უნდა გავხსნათ. დაბლოკილირება bootloader-ი ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია ჩატვირთოს მხოლოდ ის partition-ები, რაც უშუალოდ Android-ზე თავისთავად წერია, რაც მოყვება მოსპოთიდან და fastboot-საც არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ეს partition-ები ალტერნატიულად ჩავანაცვლოს. სწორედ ამიტომ არის bootloader-ის გახსნა საჭირო და bootloader-ის გახსნა ხდება სწორედ fastboot-იდან, თუმცა bootloader-ის გახსნის ინსტრუქცია სხვადასხვა ბრენდის smartphone-ზე არის სხვადასხვა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ bootloader-ის გახსნისას ნიშნება ისეთი partition-ები, როგორებიც არის user-ი და data, რაც სავსებით გამართლებულია უსაფრთხოებას თვალსაზრისით. ეს რომ ესე არ იყოს, ძალიან მარტივად შეეძლებოდა ადამიანს თქვენგან ეთხოვა smartphone-ი, გაიხსნა bootloader-ი, ჩაეწერა რაღაც ალტერნატიული recovery-ა, რაღაც სხვა მეთოდებით, მოეპარა აბსოლუტურად ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც თქვენ smartphone-ში იქნებოდა და არა აქვს არანაირი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში უკვე თქვენ ეკრანზე ანაბეჭდი სენსორი გიდევთ პინი თუ სახის ამოცნობის ფუნქცია. როცა bootloader-ი არის გახსნილი, ყველაფრის გაკეთება არის რეალური Android სისტემაში.
ეს მოწყობის ტიპი არ არის ერთადერთი, არსებობს Android smartphone-ები, რომლებსაც აქვთ რამდენიმე სხვა partition-ი, თუმცა ყველა Android სისტემაზე არის ის partition-ები, რომლებზეც ამ ვიდეოში ვისაუბრეთ და ბუნებრივია ნებისმიერ სისტემაში ისინი ასრულებენ იმ ფუნქციებს, რომელზეც ვისაუბრეთ. შეიძლება ეს ვიდეო მოგეჩვენა უაზრო და არასაჭირო ტერმინოლოგიის ახსნა, თუმცა თუ შენ გინდა გააკეთო ყველაფერი ის, რაზეც ვიდეოს დასაწყისში ვისაუბრე და გინდა მიყვე ინსტრუქციებს, რომლებიც იქნება არხზე, ამ ყველაფრის ცოდნა არის მართლა საჭირო იმისთვის, რომ არ შემოგაკოდეს შენი ტელეფონი, არ წაშალო ის ღირებული ინფორმაცია, რომელიც გაქვს და უბრალოდ გესმოდეს ინსტრუქციის შესრულების მომენტში, რას და რატომ აკეთებ. დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად გამოიწერე არხი და დააჭირე სანზალაკს, რომ არ გამოტოვო სიახლეები, ჩვენ კი ერთმანეთს მომავალ ვიდეოში შევხვდებით.